მოგი სამებით დიდი მადლობა მომზადებისათვის ბატონო გიორგი დღეს სპორტულმა საზოგადოებამ გამოთქვა სურვილი თქვენთან შეხვედრის და დარწმუნებული ვარ რომ ეს დღევანდელი შეხვედრა შედეგიანი იქნება ვისაუბრეთ იმ პრობლემატურ საკითხებზე რაც სპორტში იყო დაგროვილი და ველოდებით პროგრესს განვითარებას აუცილებლად დღეს ამ დარბაზში მომზადდნენ საქართველოს სპორტში დამსახურებული ადამიანები ოლიმპიური ჩემპიონები თითქმის ყველა წამყვანი ფედერაციის წარმომადგენლები და სპორტის მოღვაწეები აქედან გამომდინარე ის სურვილები რაც ამ ადამიანებს ჰქონდა ჩვენ ავასრულებთ მე ვფიქრობ კიდე გამიმეორებ რომ ნაყოფიერი იქნება ეს არის შეხვედრა მაგრამ არ გინდა არ შევეხო იმ ტკივნეულ საკითხებს რომლებიც ამ წლების განმავლობაში დაგროვდა საქართველოში თუ რა ზიანი მიაყენა ნაციონალურმა მოძრაობამ ქართულ სპორტს ფაქტიურად მინდა გითხრათ რომ ამ წლების განმავლობაში სპორტმა თავის ფუნქცია შეიცვალა და პოლიტიკური დაბრუნება მიიღო.